πες που σου μεντεί, εσύ το κάτω. Μέλειας ένα τρέβα τούρμε, εσύ γράει, η Ράσια η λέμε μου ένα τρός, είχε σύμπω πάντα μια σχόλαζε τζάλια. Ναι, του μίχτε επιτάλβατ, α, η Ράσια η λέχω, και η λέμε μου ένα τρός, σφίλι, και η λέμε μου ένα τρός, τέτα, και η λέμε μου ένα τρός, ράβιτσε. Όλο παιδιά, Ράσια η λέμε, Facebook η ένα τρέβα της, ναι, αρήσε. Τζάν μαγαρία, τζάν μαγαρία, με ένα τρέβα Facebook σου, εσύ και το κάνετε τα τρόπνα. Άρβιτς, ჩემთვის ეს ძალიან ბევრი ძრავის მთქმელია და რა თქვენ დაფიქრდით, ალბათ თქვენთვის რა არის და ნატო ჩხეიძის სიზმრები ყო საერთოდ თემა, აი თემის გარეშე დატოვებს უყოლას. რა ესე იგი, ხალხს ეს სიზმება, ესე იგი, მელია როგორ შეიფარა გამოქცეული ციხიდან, მაგარია. ძალიან მაგარია. ხო, ეხლა რა შეეხება აიმ რაიმიშლის ისეთ ნერვებს, რომ ეხლა სანამ აქ შემოვიდოდით, უყურებდით, ჩართული იყო ტელევიზორი და ერთ-ერთ მაგათ არხს, უხსენებლების არხს უყურებდი და მოკლედ, აი ღარიბაშვილის ვიზიტს როგორ აშუქებენ, იცი რომ აი ღარიბაშვილმა დატოვა კაბინეტი, იმის ჟან მიშელის კაბინეტი და მიაბრუნეს სასწრაფოდ და იქ დატუქსეს და ყური აუწიეს და რაღაცა, ნუ სირცხვილია, სასაცილოა რა. სასაცილოა, ცოტა ისეთი ტერმინებით ვილაპარაკოთ, რომ რაღაცას მაინც ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრზეა ლაპარაკი და ანუ სასაცილოა რა ეს ყველაფერი. თქვენ რომ გონიათ რომ ვითომ ამიტომ აბუქებთ ყველაფერს, რომ ღარიბაშვილს ყური აუწიეს და შეაბრუნეს და დატუქსეს, ხო? თქვენ თვითონ ესე ვთქვათ, ხდებით დასაცინები რა, ეს მეტი არაფერი. და ეხლა რა შეეხება მინდოდა მეთქვა იმ ვაქცინაზე, რომელიც დღეს შემოვიდა ჩვენთან, AstraZeneca-ზე, ხო? აგერ ამაკ ქვეყნები, სადაც შეჩერებულია, შეჩერდა AstraZeneca-ს გამოყენება და ეს დღეს ხდება კიდე უკანასკნელი. ხა მაკრონიც გამოდის ევროპაში და სასწრაფოდ შეაჩერეს AstraZeneca-ს გამოყენება საფრანგეთში, გერმანიაში, ჰოლანდიაში, დანიაში, რა ვიცი, ძალიან ბევრ ქვეყნებში მოკლედ რა, ბულგარეთში, ტაილანდში და ნუ თუ არ შეიძლება გავიგოთ, რატო შეჩერდა ეს, რა ხდება და მოკლევა გავაკეთოთ და თუ საბოლოო ჯამში ყველაფერი კარგად აღა, მერე გავაგრძელოთ ეს სიტუაცია, ხო? რაღაცა ხომ უნდა მოვიკითხოთ, რა ხდება ჩვენს თავს და რა შეიძლება გამოიწვიოს ამან, ხო? მოკლე იკვლევს მთელი ევროპა. კონკრეტულად შეჩერდა აი ამ AstraZeneca-ს გამოყენება. და ეთყობა, არ ვიცი, ეთყობა, რადგან სხვაგან შეჩერდა, ჩვენთან გამოგზავნეს და ეხლა ჩვენ მიდი, აბა, მიდი, მოვდივა, რაც შეიძლება სწრაფად ავწერით ხალხი. არ არის, რადგან შეჩერდა, ესე იგი შესაჩერებელია და გამოსაკვლევია ეს ყველაფერი და იკვლევს ამას ევროპას და მთელი მსოფლიოს და რო გამოიკვლევს, მე რო გავაგრძელოთ, არ შეიძლება?